ორბი ჯგუფი, ლიდერი დეველოპერული კომპანია 1997 წლიდან მოღვაწეობს ქვეყნის სამშენებლო ბაზარზე. ორბი ჯგუფის სწორმა სტრატეგიამ, ეფექტურმა მართვის სისტემამ, მაღალკვალიფიციურმა პერსონალმა და მომხმარებლის ინტერესის მაქსიმალურად დაკმაყოფილებამ ორბი ჯგუფი წარმატებულ ქართულ ბრენდად აქცია. ორბი ჯგუფში 5500 პროფესიონალია დასაქმებული. დღემდე კომპანიამ ბათუმში ათეულობით წარმატებული პროექტი განახორციელა და მშენებლობას 550,000 კვადრატულ მეტრ ფართობზე აწარმოებს. ესენი მე მგონი მართლა რეკორდსმენები არიან ორბი მშენებლობის, იმიტომ რომ მე არ გამიგია რომ ჩინეთში შენდებოდეს ასე ჩქარა, ესე იგი და თან თქვენ დაიწყეთ მუშაობა კრიზისის დროს, როდესაც მთელი მსოფლიო გაჩერდა. უმაღლესი ხარისხისა და მშენებლობის სწრაფი ტემპებისთვის კომპანია ორბი ჯგუფი მრავალგზის დასახელდა არა მარტო საუკეთესო დეველოპერად, წარმატებულ ქართულ და ოქროს ბრენდად, არამედ 2012 წლის ეროვნულ ბიზნეს დაჯილდოება მერკური 2012-ზე წლის სასურველ დამსაქმებლადაც. ორბი ჯგუფის ყველა პროექტი დათქმულ ვადაში განხორციელდა. ორბი ჯგუფს აქვს ამბიცია და შესაძლებლობა იმისა, რომ გარდა საცხოვრებელი სახლების მშენებლობისა, განახორციელოს ინოვაციური პროექტები. 950 ნომრიანი აპარტ-ოტელი კობალაძის ქუჩაზე, აკვაპარკთან. მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი 1900 ნომრიანი აპარტ-ოტელი. მომხმარებელზე ორიენტირებული და მათზე მორგებული პირობებით, ორბი ჯგუფმა შეძლო მსურველები მოეზიდა არა მარტო საქართველოდან, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც. საქართველოს კანონმდებლობით უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე შეუძლიათ პირად საკუთრებაში გაიფორმონ შეძენილი უძრავი ქონება, ბინა თუ სასტუმრო ნომერი. სასტუმრო ნომრის შემძენი გარანტირებულია საერთაშორისო საბანკო გარანტიით, რომელიც წამყვანი ბანკების მიერ გაიცემა მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. სასტუმროს ნომრის მფლობელი ავტომატურად მოიპოვებს საკუთრების უფლებას მიწის ნაკვეთზე შესაბამისი პროპორციით. ამავდროულად ეძლევა საქართველოში მუდმივად ცხოვრების უფლება. ეს პირობა ვრცელდება როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე. შეძენილი ქონების გაფორმება შესაძლებელია ერთ საათში. კომპანია სასტუმროს ნომრის მფლობელებთან თანამშრომლობას მშენებლობის დასრულების შემდეგაც აგრძელებს, უქმნის სრულ კომფორტს. უძრავი ქონების შეძენით სთავაზობს ერთგვარ აქციას, რომ ეს ქონება მფლობელისთვის ფინანსური შემოსავლის წყაროდ იქცეს. კერძოდ, კომპანია კლიენტს თავაზობს მის საკუთრებაში არსებული სასტუმროს ნომრის გაქირავების ორგანიზებას და მართვას. ამით მესაკუთრე კომპანიის ბიზნეს პარტნიორი ხდება. ორბი ჯგუფში განხორციელებული ინვესტიცია მზარდია, რაც განპირობებულია შეძენილი ქონების ღირებულების პერიოდული ზრდით. მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად, ორბი ჯგუფმა შეძლო მშენებლობის ტემპის შენარჩუნება, რაც კომპანიის სწორად დაგეგმილი სამშენებლო და ფინანსური ოპერაციების შედეგია. სწორედ ამ პერიოდში ორბიმ რამდენიმე ახალი პროექტი დაიწყო და მშენებლობის 24 საათიან რეჟიმზე გადავიდა. ორბი ჯგუფის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას ქველმოქმედება წარმოადგენს. კომპანია სისტემურად მონაწილეობს მზრუნჭერ აქციებში. კომპანია ჩართულია ასევე სხვადასხვა კულტურულ და სპორტულ პროექტებში. ორბი ჯგუფი მხარდამჭერია სატელევიზიო პროექტებისა ჯეოსტარი და ნიჭიერი, რომელთა გამარჯვებულები ორბი ჯგუფის სასტუმროს ნომრის მესაკუთრეები ხდებიან. კომპანია დაინტერესებულია რეგიონში კალათბურთის განვითარებით. ორბი ჯგუფი საკალათბურთო კლუბ ბათუმის ფინანსური მხარდამჭერია. დღეისთვის ორბი ჯგუფი უკვე ფლობს საკუთარ ბეტონის კარხანას, სადაც საერთაშორისო სტანდარტის შესაბამის ბეტონს აწარმოებს. კომპანიის მფლობელობაშია ასევე ქვის სამტვრევი ქარხანა და კარფანჯრების გერმანული საწარმო. ორბი ჯგუფის მშენებლობის პროცესზე დაკვირვება ონლაინ რეჟიმში შეიძლება. უახლოეს პერიოდში მსოფლიოს 9 ქვეყანაში ორბი ჯგუფის წარმომადგენლობები გაიხსნება.